და მესტია ჰუდონ ხესის საწინააღმდეგო აქციებმა მოიცვა ხესის მშენებლობის შეჯერების მოთხოვნით მთავრობის კანცელარიასთან სვანეთის სხვადასხვა თემის წარმომადგენლები და გარემოს დამცველები შეიკრიბნენ. პარალელურად აქცია მიმდინარეობდა მესტიაში, ათობით ადგილობრივი შეშფოთებულია, რომ სამშენებლო სამუშაოები სოფელს მთლიანად წყლის ქვეშ მოაქცევს. ხაიში დღეს სიტუაციის გასაცნობად სახალხო დამცველიც ჩავიდა, რომელმაც დიალოგის გამართვის აუცილებლობაზე ისაუბრა. სოფლის მოსახლეობა დათმობაზე წასვლას არაპირებს, პარალელურად კი კომპანია ხესის პროექტზე მუშაობას განაგრძობს. ქვეყნისათვის ეკონომიკურად მომგებიანი ანი პროექტი თუ ეკოლოგიური კატასტროფა ამის გარკვევას ლევან კვატაშიძეს შეეცადა. დაფუძნილი ვარ პირადად მეც ამაში და სულ მაშკაცები და არავითარ შემთხვევაში ადავშებ გესის ჩვენება. ხაიშის მოსახლეობის მიერ დადებულ ფიცის ტექსტ 200-ზე მეტი ხელმომწერი ხავს. ხაიშელები პირობასდებენ, რომ სოფელში ჰესი არ აშენდება. შეფიცულები დღეს ტაძარში შეიკრიბნენ და სამშვიდობო პარაკლისი გადაიხადეს. იმ ტაძარში, რომელიც ჰესის მშენებლობის შემთხვევაში წყლის ქვეშ მოექცევა და მასთან ერთად სოფლის სასაფლაოს ტერიტორიას დაიქმნა. მარ დავშებთ ამ ეკლესიის დათმობას და მის ჩადგებას. აგერ ფიცი დავდებით ხაზე ვარ თაფიცული. ამის გამტეხი ჩვენა. ან სიცოცხლე იქნება, ან სიკვდილი იქნება. მორჩა დამთავრდას, იო. ამთავრობას მე თავიანთ საქმე ეცემ და ნახოთ შედეგები როგორი იქნება. უნდათ მიიღებენ. ხაიშის და მესტიის რაიონში შემავალი 17 თემის წარმომადგენლებმა დღეს მორიგი საპროტესტო აქცია გამართეს. ადგილობრივებთან შესახვედრა და მათი პრობლემის გასაცნობად ხაიში სახალხო დამცველი ჩავიდა. უჩანანუაშვილი მხარეებს შორის დიალოგის გამართვის აუცილებლობაზე საუბრობს. უმეტესობა მოსახლეობის არის წინააღმდეგი ამ სახით და ამ ფორმით ეს შენებლობის. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, რომ იყოს გათვალისწინებული თითოეული ხაიშელის აზრი. სასვანეთის მთელი მოსახლეობის აზრი და მნიშვნელოვანია, რომ ხელისუფლებამ გაითვალისწინოს თითოეული ადამიანის მოსაზრება. სვანეთი და სვანი ხალხი მიმართავს უკიდურეს ფორმას და მე პირადად ერთი ადამიანი მივდივარ იმ ადგილას, სადაც ეს მშენებლობა უნდა გაგრძელდეს და უნდა აშენდეს ეს გიგანტური ურჩხული, ვისხამ ბენზინს და ვიწვავ თავს პროტესტის ნიშნად. ჰუდონჰესის შესაძო მშენებლობის წინააღმდეგ აქცია გაიმართა თბილისშიც. მთავრობის კანცელარიასთან სვანეთის სხვადასხვა თემის წარმომადგენლები და გარემოს დამცველები შეიკრიბნენ. აქციის მონაწილეები ხელისუფლებას ჰესის მშენებლობის პროექტის შეჩერებას თხოვდნენ. ადგილის დედის მადლი და სიკეთე ხაიშელზე იქ მაცხოვრებელზე უფრო ვრცელდება ვიდრე ჩვენზე. ჩვენ ერთს ვიტყვით, რომ მორალური უფლება არ გვაქვს არ დავდგეთ იმ ხალხის გვერდით. ენერგეტიკის სამინისტროში აცხადებენ, რომ ჰუდონჰესის მშენებლობის პროექტზე მუშაობა გაგრძელდება. ხაიშიდან კი ადგილობრივი მოსახლეობის გამოყვანა სოფლიო ბანკის გამოსახლების წესით მოხდება. პროექტზე საკუთარი შენიშვნები აქვს გარემოს დაცვის სამინისტროს, რომელიც კომპანია ტრანსელექტრო ჯორჯიას უკვე გადაიქცევნა. შენიშვნები ეხებოდა სოციალურ-ეკონომიკური კუთხის შეფასებას დეტალურად, ასევე ეხებოდა ტყის კუთხით საზღვრების დადგენას, აღწერა შეფასებას, გეოლოგიური კვლევების ჩატარებას. გარდა იტყობა ეკლესიის გადატანა მოხდება, სასაფლაოების გადასვენება მოხდება. სასაფლაოები, რომელსაც არ ყავთ ჭირისუფალი, მათი გადასვენებაც კი მოხდება. არათუ მათი, რომლებიც იქ ადგილზე გააჩნიათ ჭირისუფალი. მოსახლეობის განსახლება მოხდება ძალიან მაღალი სტანდარტებით და იმგვარად, რომ დაცული იყოს მაქსიმალურად მათი ინტერესები. ჰუდონჰესის მშენებლობა უკვე გახდა საჯარო განხილვის საკითხი. საზოგადოების ნაწილი მიიჩნევს, რომ ჰესის მშენებლობით ქვეყანა ეკოკატასტროფის წინაშე აღმოჩნდება. იმისათვის, რომ ჩვენ ქვეყნის წინაშე დგომი პრობლემები გადავჭრათ, მას ახალი ცოდნა ჭირდება და სპეციალისტების ახალი თაობა ჭირდება და არა ის ძველი ტექნოკრატიული საბჭოთა ხედვა. საბოდიშო გვექნება შემდგომი თაობებისთვის, თუ არ შევეწინააღმდეგეთ ამ დანაშაულებრივ პროექტს. არსებული პროექტით ჰუდონჰესი საქართველოში ენგურჰესის შემდეგ სიდიდითა და სიმძლავრით ყველაზე მასშტაბური იქნება. პროექტის განხორციელების შემთხვევაში საცხოვრებელი ადგილის დატოვება 184 ოჯახს ჯამში კი 786 ადგილობრივს მოუწევს.